BMG წარმოგიდგენთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით კახეთში შიდა ქართლში სამცხე ჯავახეთსა და ქვემო ქართლში ბოლო 2 კვირის განმავლობაში ოჯახში ძალადობის ბრალდებით 18 პირი დააკავეს. დეტალები ნარატივით. HBO-ს ქართველმა მაყურებელმა ვეფხის ყაოსნის ეკრანიზაციის თხოვნით მიმართა ინტერნეტში გავრცელებული პეტიციის შესახებ რამდენიმე წამში ვსაუბრობთ. ცნობილმა დრამატურგმა და პულიცერის პრემიის ავტორმა დევიდ მამეტმა ჰოლივუდურ პროდიუსერზე ჰარვი ვაინშტაინზე პიესა დაწერა. გადაცემას ხსნით თემით, რომელიც ხშირად გამხდარა ნარატივის მთავარი თემა საქართველოში ფიზიკური და ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანებსა და ნარკოტიკის მომხმარებლებზე სახელმწიფო ზრუნვის სისტემის პირველი სრულყოფილი შეფასებითი ანგარიში გამოქვეყნდა. კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ სახელმწიფო პროგრამების მართვა ხარვეზებით მიმდინარეობს. არ არის საკმარისი ფინანსური რესურსები, რაც უარყოფითად აისახება მომსახურების ხარისხზე. პირველი სრულყოფილი ანგარიში საქართველოს ზრუნვის პლატფორმამ კონსულტაციისა და ტრენინგის ცენტრთან თანამშრომლობით ჩაატარა. ავტორების აზრით, ფსიქიკური აშლილობის მქონე პირებს და წამალდამოკიდებულებს სერვისებზე არათანაბარი ხელმისაწვდომობა აქვთ, ხოლო შინმოვლის პროგრამების არსებობა დონორებზეა დამოკიდებული. სრულყოფილი სურათის დასანახად, თუ რამდენად პასუხობს სისტემა ბენეფიციარების საჭიროებებს, უზრუნველყოფს თუ არა მათ დროული, ხარისხიანი და თანმიმდევრული სერვისებით ზრუნვის სისტემის შეფასების ანგარიშისთვის კვლევა შემდგომ წლებშიც ჩატარდება. მანამდე აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ფიზიკური და ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანები ხშირად საზოგადოებისგან უარყოფილნი და არასაკმარისად ინტეგრირებულნი არიან. შესაბამისად პრობლემების აღმოფხრის პირველი ნაბიჯები სწორედ აქედან იწყება. და მახარებს, როდესაც ქალების ნარატივი საამაყო აქცენტებს აკეთებს, თანაც ხშირად ნონა გაფრინდაშვილის სახელობის თბილისის ჭადრაკის სასახლეში გამართული საქართველოს საიუბილეო 75 ჩემპიონატის გამარჯვებული ნინო ბაციაშვილი გახდა. ბაციაშვილმა პირველობა 2017 წლის საქართველოს ჩემპიონ ბელა ხოტენაშვილთან ერთად გაინაწილა და უკეთესი დამატებითი მაჩვენებლებით პირველობა დაისაკუთრა. ამ გამარჯვებით ბაციაშვილმა საკუთარ რეიტინგს 8 ქულა შემატა და მსოფლიოში მე-9 ადგილზე გადაინაცვლა. 6 ქულით საქართველოს ჩემპიონატის მესამე ადგილოსანი ლელა ჯავახიშვილი გახდა, რომელმაც ბოლო ტურში დაძაბულ ბრძოლაში სალმა მელია დაამარცხა. გულოც აქვს ცხადია გამარჯვებულებს მათთან გასაუბრების საშუალება სტუდიაშიც გვექნება. ახლა ვნახოთ გადაცემის ანონსი და განვაგრძოთ ნარატივი აქტუალურ თემებზე. სამუშაო კვირის საწყისი და მორიგი აქტუალური თემები გადაცემის ფარგლებში. რატომ არის რთული კაცებისა და ქალების ანაზღაურების გათანაბრება? BBC-ს მიერ გამოქვეყნებული ცნობებით ორშაბათის გადაცემაში. სტუმრების ბლოკში ლონდა ბერია, ქალთა ფონდის საქართველოში კომუნიკაციების მენეჯერი, ნატო შავლაყაძე, ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელის თავმჯდომარე, ასევე რეჟისორები მიხეილ ჩარკვიანი და დავით ხორბალაძე აქტუალურ თემაზე შექმნილი სპექტაკლით. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კახეთში შიდა ქართლში სამცხე ჯავახეთსა და ქვემო ქართლში ბოლო 2 კვირის განმავლობაში ოჯახში ძალადობის ბრალდებით 18 პირი დააკავეს. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 1-დან 3 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. უწყების თქმით, სამართალდამცველებმა თურქეთის მოქალაქე ოჯახში ძალადობის ნიადაგზე დამამძინებელ გამრემოებებში ჩადენილი განზრახ მკვლელობის მცდელობის ბრალდებით დააკავეს. მის მიერ ჩადენილი დანაშაული 13-დან 17 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებით, ქუთაისში თურქეთის მოქალაქემ არასრულ წლოვან 2003 წელს დაბადებულ ცოლს ბასრის საგნით გულმკერდის არეში მრავლობითი დაზიანება მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ბრალდებული დანაშაულის ჩადენიდან რამდენიმე საათში დააკავეს გამოძიება ოჯახში ძალადობის ნიადაგზე დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახ მკვლელობის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. და თემა, რომელიც უკვე დავაანონსეთ გადაცემის საწყისში, HBO-ს ქართველმა მაყურებელმა ქართული პოემის ვეფხის ყაოსნის გადაღების თხოვნით მიმართა. ამისთვის ინტერნეტში პეტიციაც განათავსეს და ხელმომწერთა რიცხვიც ყოველ წამს იზრდება. ეკრანიზაციის გადაღება ძალიან საფრთხე
საფრთხილოა, რადგან არსებობს დიდი რისკი, რომ ამ ნაწარმოების მთელი მნიშვნელობა დაიკარგოს. თუმცა მას შემდეგ, რაც თქვენ შექმნით სერიალი სამეფო კარის თამაშები, ვფიქრობთ, რომ ვეფხისტყაოსანი თქვენთვის ძალიან საინტერესო იდეა იქნება, წერია პეტიციაში. ვნახოთ მოვლენების განვითარება და ცხადია, აუცილებლად იქნება თემა ქალების ნარატივშიც. მილანის მოდის კვირაულზე ამასობაში ქართულმა მოდელებმა მიიღეს მონაწილეობა, მათ შორის არიან თათია ახალაია და სერჟ რიგვავა, რომლებიც 23 თებერვალს იტალიელი დიზაინერის რობერტო კავალის ჩვენებაზე გამოჩნდნენ. აქვე გავიხსენოთ მილანის მოდის კვირაულზე გუჩის ჩვენება და ქართველი მოდელი მარიშა ურუშაძე, რომელიც ვიდეო რგოლებში იღებდა მონაწილეობას. დიზაინერი მეგი გაბუნია მილანში White Show-ზე იმყოფება. White Show მილანში მნიშვნელოვანი გამოფენაა, ვიცით, მოდის ინდუსტრიაში, სადაც ჩამოდიან მსოფლიოდან ცნობილი ბაიერები. გამოფენაზე იმყოფება დიზაინერი მეგი გაბუნია, როგორც უკვე აღნიშნე, კოლექციით უნისექსი მილანში ერთ-ერთმა ცნობილმა ბაიერმა ნახა ჩემი სამოსი, რის შემდეგაც მიმიწვიეს White Show-ში. ყველა დიზაინერის ოცნება ამ შოურუმში მოხვედრა, ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, რადგანაც ბაიერები ინტერესდებიან კოლექციით და ასევე ჩემი წარმომავლობით. ჩემთვის საამაყოა, რომ საქართველოს სახელით გამაქვს კოლექცია. ასევე დიდი მოწონება დაიმსახურა ქართული ტყავის ნაწარმა, ამბობს დიზაინერი. წარმატებები მას და აუცილებლად მოვიკითხავთ მის წარმატებულ მომდევნო ნაბიჯებსაც. ცხადია, რატომ არის რთული ქალებისა და კაცებისთვის თანაბარი ანაზღაურების მიღწევა. კითხვაზე პასუხის გასაცემად BBC სხვადასხვა ცნობებს ისლანდიაზე დაყრდნობით აქვეყნებს, რომელიც მსოფლიოში პირველი ქვეყანა გახდა, სადაც ქალებისა და კაცების ხელფასებს შორის უთანასწორობა არალეგალურად დაფიქსირდა. ინფორმაციის გავრცელებას მალევე დიდი გამოხმაურება როგორც ფემინისტური ორგანიზაციებისგან, ისე სოციალურ ქსელში მოყვა. თემაზე ამომწურავ ინფორმაციას ანუკა ჯოხაძე მოგვაწვდის. ანუკა, მოგესალმებით. მოგესალმები გვანცა, ალბათ შენც გაგიკვირდება, მაგრამ მსგავსი კანონი მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში უკვე დიდი ხანია მოქმედებს. ეს ქვეყნები დასაქმებულებს 10 წრეულებია იდეალურ პირობებს თავაზობენ და სამუშაო ადგილებზე დისკრიმინაციული მოპყრობაც არაკანონიურ ქმედებად მიიჩნევა. თუმცა ამის ფონზე ბოლოს გამართულ დავოსის ფორუმზე საკონსულტაციო კომპანია მერსელის წარმომადგენლებმა მაინც გამოყო ისეთი ფაქტორები, რომლებიც დასაქმებულების უფლებებს პირდაპირ ეწინააღმდეგება. გვანცა, ქალები ყოველთვის ცდილობდნენ თავიანთი უფლებები დაეცოთ და დაემტკიცებინათ, რომ არანაკლებ შეუძლიათ ამა თუ იმ საქმის შესრულება, რომელზეც ქალების ნარატივის ეთერშიც არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება. თუმცა 2006 წლიდან დასაქმებულმა ადამიანებმა ისეთ სფეროებში, როგორიცაა ჯანდაცვა, პოლიტიკა ან განათლება, კიდევ უფრო აქტიურად დაიწყეს გამოსვლები გენდერული დისკრიმინაციის წინააღმდეგ. ანუკა, თუ მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში არალეგალურია სამუშაო ადგილზე ქალებსა და კაცებს შორის არათანაბარი ხელფასი, ისლანდიაში ამოქმედებულ ცვლილებებს განსაკუთრებული გამოხმაურება რატომ მოყვა? დიახ, გვანცა, ნამდვილად კარგი კითხვა. ამ თემის მიმართ ჩემი ინტერესის მთავარი მიზეზი სწორედ ეს კითხვა გახდა, რატომ უნდა მიბაძოს მთელმა მსოფლიომ ამ პატარა ქვეყანას. როგორც BBC იუწყება, ისლანდია სხვადასხვა ქვეყნებისგან იმით განსხვავდება, რომ ამ ქვეყანაში კანონი მხოლოდ დასაქმებულს კი არა, დამსაქმებელსაც ახსოვს. ამა თუ იმ პოზიციაზე მომუშავე ქალს არ უწევს მტკიცება იმისა, რომ მისი ხელფასი უსამართლოა, ამაზე დამქირავებელი კომპანიაა ვალდებული და არ წმუნოს ყველა, რომ ის კანონის წინაშე მართალია. ისლანდიაში კანონი რამდენიმე თვე ამოქმედდა. ამ დროის განმავლობაში რომელიმე ქვეყანამ თუ შეძლო მსგავსი პრაქტიკა, თავისთანაც დაენერგა ანუკა. სამწუხაროდ მსგავსი პრაქტიკა ჯერ არც ერთ ქვეყანაში არ გვხდება, რადგან ისლანდიამ მოახერხა ეს ცვლილება მაქსიმალურად მორგებული ყოფილიყო როგორც დამსაქმებელზე, ისე დაქირავებულ კადრზე. როგორც დიდი ბრიტანეთის ერთ-ერთი ცნობილი ადვოკატი დაფნა რომნი ყვება, ეს კანონი დიდ ბრიტანეთში 1970 წლიდანაა მიღებული. ამასთან თუ დასაქმებული ქალი სამუშაო ადგილზე არასამართლიან მოპყრობას იგრძნობს, შეუძლია სასამართლოშიც კი იჩილოს, მაგრამ იქ მომუშავეები ქალები აცხადებენ, რომ სასამართლო პროცესები წლები გრძელდება და საბოლოოდ პრობლემა მაინც ვერ გვარდება. თუმცა ისიც საინტერესოა ამ კანონის მიღების შემდეგ გაიზარდა თუ არა ქალების აქტიურობა. Განცა ისლანდია ყოველთვის გამოირჩეოდა აქტიური ქალების სიმრავლის, უფრო მეტით 2017 წელს ის ლიდერი ქვეყანა იყო, სადაც შრომისუნარიანი ქალების 80% დასაქმებულია. ქალები აქტიურად იყვნენ ათწლეულების მანძილზე ჩართულები პოლიტიკაში, მართავდნენ სხვადასხვა გამოსვლებს, რითაც საბოლოოდ მიაღწიეს იმას, რომ ისლანდია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებისთვის ნამდვილად მისაბიძი მაგალითია. მადლობა ანუკა ჯოხაძეს ამომწურავი და სამაგალითო ინფორმაციისთვის. მოტივაციით განვაგრძობთ ნარატივს და რამდენიმე წამში კამპანია თავშესაფარს მიღმა სტუმრებთან ერთად გადაცემის ფარგლებში დაგველოდეთ. Tina Brownie, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და talk-show The Diana Chronicks-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. 17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ თეკლერის 1994-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი.
2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული news website The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული news ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი Tina Brown Media გახსნა, Media Beast-თან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა. მაზია ჰირონო პირველი ბუდისტი აზიელ-ამერიკელი ქალი, რომელიც ჰავაის სენატორად აირჩიეს 1947 წლის 3 ნოემბერს დაიბადა. ჰირონო ჰავაის დემოკრატიული პარტიის წევრია. მსახურობდა ჰავაის წარმომადგენელთა პალატაში. 1985 წლიდან 1995 წლამდე იყო ჰავაის ლეიტენანტი გუბერნატორი. ადრეულ ასაკში მატერიალური გაჭირვების გამო ჰირონოს სწავლის შეწყვეტა მოუწია. მიზეზი გემბლინგის მოყვარული ალკოჰოლიკი მამა იყო. ოჯახურმა პრობლემებმა საბოლოოდ მშობლების დაშორება განაპირობა. 1959 წლიდან ჰირონო თავიდან შეუდგა სწავლას და ჰავაიში კაჰუმანუს დაწყებითი სკოლის განათლება მიიღო. მოგვიანებით კაიმუკის უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარა. 1970 წელს ჰავაის მანუას უნივერსიტეტში მიიღო ფსიქოლოგის ხარისხი. ასევე სწავლობდა ჯორჯთაუნის სამართლის ცენტრში. მოგვიანებით კი 1978 წელს დაბრუნდა ჰონოლულუში, სადაც სამართლის პრაქტიკები გაიარა. 2013 წლის იანვარში ამერიკის შეერთებული შტატების სენატორობის არჩევნებზე ჰირონომ 63%-იანი უპირატესობით გაიმარჯვა და სენატში ჯო ბაიდენის პრეზიდენტობის პერიოდში ვიცე-პრეზიდენტი გახდა. ჰირონო მესამე ქალია, რომელიც ჰავაის კონგრესზე აირჩიეს ფეთ სიმინკისა და ფეთ საიკის შემდეგ. მნიშვნელოვანია ჰირონოს პოლიტიკა აბორტების თემაზე. ის მიიჩნევს, რომ ქალს აქვს უფლება აკონტროლოს როგორც საკუთარი მომავალი, ასევე სხეული. $66 წლის სავიტრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP ჯინდალ გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავიტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია ჯინდალ პეტროლიუმს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები $18 მილიარდ აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობს საძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში $17.5 მილიონი გადაიხადა. ის არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალი პლანეტაზე. მისი ისტორიული სამშობლო იტალიაა, თუმცა დღესდღეობით იგი მოსახლეობის მხრივ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მრავალრიცხოვან სახელმწიფოს ინდოეთის ინტერესებს წარმოადგენს მსოფლიო პოლიტიკაში. საუბარია სონია განდიზე, ინდირა განდის რძალსა და რაჯივ განდის მეუღლეზე. ის სათავეში უდგას პარტია ინდოეთის ნაციონალურ კონგრესს და ინდოეთში ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა. ყველაზე მდიდარი პოლიტიკოსების და სახელმწიფო ლიდერების რეიტინგში ინდოეთის მმართველი პარტიის ლიდერი სონია განდი $18.66 მილიარდით მე-4 ადგილზეა. ამასთან დაკავშირებით პრესაში გავრცელდა ვერსია, რომ თავის დიდ ძალ ფულს სონია განდი შვეიცარიულ ბანკებში საიდუმლო ანგარიშებზე ინახავს.
ქალთა ფონდი საქართველოში იწყებს კამპანიას თავშესაფარს მიღმა, რომელიც მიზნად ისახავს ძალადობის მსხვერპლთა და დედათა და ბავშვთა თავშესაფარში დროებით მცხოვრებ ქალებს ხელი შეუწყოს დასაქმებასა და ფინანსურ გაძლიერებაში, რათა მათ აღარ მოუწიოთ ძალადობრივ გარემოში დაბრუნება. ქალთა ფონდის საქართველოში კომუნიკაციების მენეჯერი ლონდა ბერია და ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელის თავმჯდომარე ნატო შავლაყაძე სტუმრად მნიშვნელოვანი ნარატივით მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში არაჩვეულებრივი თემით მოხვედით. პირველად ხართ ჩემთან სტუმრად, შესაბამისად პორტფელსაც შევქმნით, აუცილებლად გააქტიურდება ჩვენი თანამშრომლობა და ხშირად იქნებით ცხადია ქალების ნარატივის სტუმარი. ლონდა, თქვენ დავიწყოთ პირველ რიგში რას ემსახურება კამპანია მცირე ამონარიდი მე ვთქვი, თუმცა აუცილებლად სიღრმისეულად უნდა განვიხილოთ, მეტად მნიშვნელოვანი კამპანია ცხადია და რა არის მთავარი მიზანი? თქვენ რატომ დაინტერესდით სწორედ ამ მიმართულებით? მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. ქალთა ფონდი საქართველოში უკვე 11 წელია, რაც ქალთა უფლებებზე მუშაობს და ამ მიმართულებით ძალიან ბევრ სხვადასხვა ღონისძიებას აკეთებს. ერთად გრანტის გამცემი ორგანიზაცია, თუმცა ცდილობს რომ ფემინისტური ფილანთროპია განავითაროს საქართველოში, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიქმნას და არსებობდეს გუნდი, ჯგუფი, რომელიც მუდმივად თავის ფინანსურ რესურსებს მიმართავს უშუალოდ ქალებისკენ და გოგონებისკენ და მათი გაძლიერებისკენ. ჩვენ გვქონდა უკვე რამდენიმე მსგავსი ღონისძიება, ყოველწლიურად ვცდილობთ რომ სხვა პრობლემაზე ვიმუშაოთ, ხოლო წელს დიდი ხანია ჩვენ თავშესაფართან და ძდეგთან თანამშრომლობთ, მეგობრობთ და გადავწყვიტეთ, რომ მათ ძალიან სჭირდებათ ამ ძალიან კარგ წამოწყებაში მხარდაჭერა, რაც გულისხმობს იმას, რომ თავშესაფარში გაკეთდეს მზარეულის კურსები, აღიჭუროს სამზარეულო, რაც საშუალებას მისცემს თავშესაფარს, რომ სოციალური საწარმო ჩამოყალიბდეს იქ უშუალოდ, სადაც იქ ცხოვრები ქალები, როგორც ახლო მცხოვრები, ისე მომავალში ყოფები, ისწავლიან პროფესიულ უნარჩვევებს, იქვე დასაქმდებიან, შეიძენენ პროფესიულ გამოცდილებასაც, მიიღებენ შესაბამის სერტიფიკატს და რეკომენდაციას და თავშესაფრის დატოვების შემდეგ უკვე შეძლებენ რომ დასაქმდნენ. სწორედ ამიტომ ქვია თავშესაფარს მიღმა, რომ ერთი მხრივ ეს არის თავშესაფრის შიგნით რა ხდება და ასევე თავშესაფრის დატოვების შემდეგაც ცხადია, ხშირად ბრუნდებიან ძალადობრივ ოჯახებში სწორედ იმ ფაქტის გამო, რომ არ აქვთ დასაქმების საშუალება. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. თქვენ ძალიან დიდი ხანია მუშაობთ, როგორც აღნიშნეთ, 11 წელია უკვე ამ საკითხებზე მუშაობთ. კერძო კომპანიები რამდენად ერთვებიან მსგავს საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტებში? მეტნაკლებად ერთვებიან, თუმცა ნაკლებად თავიანთი ინიციატივით. ძირითადად ჩვენ მივდივართ ვარწმუნებს. შრომატევადია ეს. ძალიან შრომატევადია და შედეგი უფრო მეტად მოაქვს უშუალოდ თემით დაინტერესებული ადამიანების და ჯგუფების და ორგანიზაციების ჩართვას, ისე როგორც ვთქვათ, ჩვენ სამეთვალყურეო საბჭოს ჩაერთვენ ძირითადად ორგანიზაციები, ასევე მაკაჩიჩუა, მაკამეშველიანი, რომლებიც უშუალოდ ორგანიზაციის მეთვალყურეობაზე არიან, ასე ვთქვათ, პასუხისმგებელი, ასევე სხვა საელჩოები, ესტონეთი, პოლონეთი, UNDP, UN Women, IVA, საერთაშორისო მიმართულებით მუშაობთ, ძირითადად, ხო, რომლებსაც პრიორიტეტი აქვთ საქართველოში და არ მხოლოდ საქართველოში ძალადობის წინააღმდეგ. კომპანიას დავამატებ თუ შეიძლება ეს აუცილებლად დავამატებ. ბოლერო და კომპანია, ღვინის კომპანია და მეორე Toyota, რომლებმაც ანუ აქტიურობენ ქართული კომპანიების და მათი რისკი უნდა გაიზარდოს. სწორედ ამიტომ არის სატელევიზიო პლატფორმები, სწორედ იმისთვის, რომ აუცილებლად იყვნენ ორგანიზებულები ამ მიმართულებით, კომპანიები, ზოგ შეიძლება ინფორმაციაც არ აქვს მსგავსი ორგანიზაციების შესახებ, ამიტომ ამწურავად გკითხავთ თქვენც აუცილებლად როგორია მუშაობის პროცესი, თქვენ ძალიან დიდი ხნის გამოცდილება გაქვთ ამ მიმართულებით, თუმცა უნდა დაუბრუნდები კონკრეტულ ღონისძიებას, რამდენად შრომატევადი იყო და რამდენად ხანგრძლივი პროცესი და რა ვის ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი. ხო, რა თქმა უნდა, შრომატევადი იყო. ხანგრძლივ დაახლოებით 3 თვეა ვემზადებით, თუმცა ძალიან გაგვიადვილა საქმე იმან, რომ ის ხელოვანები, რომლებსაც დაუკავშირდით პირველ ეტაპზე, ძალიან დიდი სიხარულით დაგვთანხმდნენ, ნებაყოფლობით, ანუ სრულად უსაწყიდლად შემოეწირა თავიანთი ნამუშევრები. დაახლოებით 70-მდე ადამიანს დაუკავშირდით და თითქმის ყველამ შემოგწირა რამდენიმე ნამუშევარი. საუბარ გამოთქვა მონაწილეობა.
და შემდგომ უკვე სხვები თავისი ინიციატივით გვწერდნენ და გვთავაზობდნენ თავიანთ ამუშავრებს. მათ შორის არიან რუსტამ ფეტვიაშვილი, ყარამან ქუთათელაძე, ლია უკლება, ნათელა გრიგალაშვილის ფოტოები გვაქვს, ნინო ფერაძე და კიდევ ბევრი მოკლედ კი საინტერესო ჩამონათვალი. 90 ხელოვანი. ჩვენ დაუბრუნდებით გამოფენა გაყიდვას აუცილებლად ასევე ქალტონატო ძალიან მახარებს თქვენი მობრძანება კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით იმ საქმისთვის რომელსაც უკვე წლები აკეთებთ. რამდენი ხანია რაც ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელი არსებობს? შევაფასოთ რამდენად ხშირად მოგმართავენ სწორედ მსგავსი პრობლემებით ქალები წლების განმავლობაში. ჩვენი ორგანიზაცია დაფუძნდა 2003 წელს და დაფუძნების დღიდან მთელ რეგიონებში, საქართველოს რეგიონებში გვაქვს ჩვენი წარმომადგენლობა. სამწუხაროდ თავიდან ნამდვილად მხარდაჭერა იყო ძალიან მწირი და არავინ არ გვიჯერებდა, რომ ეს პრობლემა საქართველოში არსებობდა და ხშირად დათვინის ობიექტებიც გამხდარვართ. მომართვიანობა, რა თქმა უნდა, იყო საკმაოდ დაბალი. მე მახსოვს, როდესაც თავშესაფარი უსასყიდლო თავშესაფრისთვის ფართი ძლევსნობის ფედერაციამ გადმოგცა და წლების განმავლობაში გვიყავით განთავსებული, როდესაც მოდიოდნენ მოვარდნები ხშირი იყო სამწუხაროდ მოძალადეები, მხოლოდ მოსახლეობა იყო ჩვენი დამცველი და მაშინ პატროლის არ იყო, ახალი შექმნი იქმნებოდა, თვლიდა რომ ეს მისი საქმე არ იყო და ვალდებული არ იყო, მოსულიყო და შეწუხებულიყო და დახმარებდა. ახლა ვითარება მნიშვნელოვნად არის შეცვლილი. და კანონის მიღება, მეს ვითარება საბედნიეროდ შეცვალა, მომართვიანობამაც მოიმატა და ეს გამპირობებულია იმით, რომ დაცვის ხარისხი თანდათან მატულობს ჩვენს ქვეყანაში, სახელმწიფოც ჩაერთო და იმედია კიდევ უფრო მეტი მომართვიანობის მომატება გულისხმობს, რა თქმა უნდა, საჭიროებების უზრუნველყოფასაც. ცხადია, მთავარი საჭიროება რაც ქსელს ჭირდება და როგორია ხელისუფლების ჩართულობა თქვენ ახსენეთ, ხელისუფლების ჩართულობასთან ერთად კერძო სექტორის ჩართულობა მელონდასაც სწორედ იგივე შეკითხვა დაუსვი. არის თუ არა გააქტიურებული წლების განმავლობაში ამ მიმართულებით? კერძო შედარება არ არის სწორედ ამ პრობლემის აღიარება ის, რომ ჩვენ ერთი წელია უკვე გვაქვს საკუთარი ფართი, რომელიც სახელმწიფომ გადმოგცა, რომელიც გარემონტა საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერითაც და საჭიროებები არის ამოუწურავი. ვიტყოდი, ალბათ უმთავრესი სწორედ ის პროექტია და ის საჭიროება, რასაც ეკონომიკური გაძლიერება ქვია ქალბატონების. ჩვენ ვიცით და ალბათ არავისთვის არ არის დასამალი, რომ უმეტესობა ქალბატონების ბრუნდებიან სახლში მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ აქვთ წასასვლელი და ისინი არ არიან ეკონომიურად დამოუკიდებლები და ძალიან რთულია დღეს დასაქმება ჩვენს ქვეყანაში, მაშინ როდესაც უნარჩვევები არ გაგაჩნია. გაქვთ თუ არა აქტიური თანამშრომლობა თუნდაც ქალთა ფონდის საქართველოში სწორედ ამ მიმართულებებთან, თუ არის ეს პირველი ღონისძიება ერთობლივი? ჩვენ დაფუძნებელი არის სწორედ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი, წლები აქვს თანამშრომლობ, ჩვენი გადაკვეთა ჯერ კიდევ ჩვენი დაფუძნების დღიდან ხდებოდა, 98 წლიდან ვართ ჩვენი გუნდი ამ სექტორში და ნანაც ასევე და ძალიან ვეხმარებით ყოველთვის ერთმანეთს ჩვენ რეგიონების გაძლიერება. ერთ-ერთი ასე ვთქვათ მხარდაჭერი არის სწორედ ქალთა ფონდი. ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი, როდესაც რეგიონებზე კეთდება აქცენტი, არა მხოლოდ დედაქალაქსაც ხადია. რა არის თქვენი სამომავლო სტრატეგია ნატო? ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ უკვე საკმაოდ დიდი გამოცდილება გაქვთ ამ სფეროში და სამომავლოთაც ბევრი შესაძლებლობა იბადება. ჩვენი კონკრეტული ქმედებები სამომავლო უახლოესი სწორედ დაკავშირებულია იმ პროექტთან, რაც ლონდა ახსენა. ძალიან გვინდა რომ მცირე საწარმო დაფუძნდეს, გაძლიერდეს, მოეწყოს. ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული მის გაძლიერებაში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ თვითონ მათაგანს და გვექნება საწარმო, სადაც გოგოები დასაქმდებიან, სადაც პროფესიასაც შეიძენენ და არა მარტო ისინი, ვინც თავშესაფარში არიან, მე მინდა ამას ხაზი გავუსვა. ჩვენ გვაქვს ასევე საკონსულტაციო ცენტრი, სადაც ადამიანები მოდიან და სამწუხაროდ ძალიან ხშირად მათმა ოჯახის წევრებმა არ იციან, ისინი დამალულად მოდიან ჩვენთან, მათთვისაც გახსნილია ეს საწარმო, მათაც შეუძლიათ შეისწავლონ მზარეულის უნარჩვევები, დასაქმდნენ მომავალში და იმედი გვაქვს შეკვეთებიც ექნებათ და შეძლებენ საქმისთვის. ეს არის აუცილებელი. თუნდაც კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, როდის გაიმართება გამოფენა გაყიდვა და რა იქნება თქვენი სამომავლო გეგმა ამ მიმართულებით.
გამოფენა გაყიდვა გაიმართება 1 მარტს TBC გალერეაში. 1 მარტს იქნება ყველა ნამუშევრის გამოფენა გაყიდვა, ხოლო 2 მარტს იქნება უკვე აუქციონი, დაახლოებით 30-მდე ნამუშევრის. და სამმავლოდ, გეგმავთ, რომ გარდა იმისა, რომ ეს თავშესაფარს მიღმა რეალურად გადაწყვიტეთ, რომ იყოს უფრო კამპანია, რადგან არ შემოიფარგლოს მხოლოდ ამ ღონისძიებით, გამოფენა გაყიდვით. ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრი ორგანიზაცია ერთვება, ჩვენ წერთ რაღაც ვიდეო მიმართვებს და ასე შემდეგ. გვაქვს ცალკე ანგარიშის ნომერი მათთვის, ვინც ვერ მოახერხებს მოსვლას, ან კიდევ მოუნდება, რომ ხარი დაუჭიროს თავშესაფარს და ეს ყველაფერი მითითებული არის ჩვენს ღონისძიებაში, თუ ვინმე დაინტერესდება. 1 მარტს ვიწყებთ სვლას ძალიან მნიშვნელოვანი საქმისკენ. კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო ერთიანდებით სიკეთისთვის. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, იმ თქვენი აქტივობისთვის, რომელიც ნამდვილად მნიშვნელოვანია და რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავთ დრო და იმედს ვიტოვებ, რომ არაერთხელ იქნებით ჩემი გადაცემის სტუმარი. ლონდა ბერია, ქალთა ფონდის საქართველოში კომუნიკაციების მენეჯერი და ნატო შავაყაძე, ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელის თავმჯდომარე, სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგი საინტერესო თემით დაგოვეთით. უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით რეკლამის შემდეგ ფრანგულმა პარფიუმერულმა კომპანიამ ლანკომმა ჰოლივუდის ვარსკვლავების მონაწილეობით, რომლებიც კომპანიის ექსკლუზიური მოდელები არიან, ქალთა უფლებების დასაცავად ახალი კამპანია წამოიწყო. კამპანიის მიზანია ქალებს განათლების ამაღლებაში დაეხმაროს მხარდამჭერთა გუნდში კი ჯულია რობერტსი, პენელოპა კრუსი, კეით უინსლეტი, ლუპიტა ნიონგო და სხვა ვარსკვლავები ჩაეწერნენ. ცნობილმა დრამატურგმა ამასობაში და პულიცერის პრემიის ავტორმა დევიდ მამეტმა ჰოლივუდელ პროდიუსერზე ჰარვი ვაინშტაინზე პიესა დაწერა. მომავალი სპექტაკლის დეტალები ჯერჯერობით უცნობია. ზოგიერთი მედიის ცნობით მთავარ როლს ასევე პულიცერის პრემიის მფლობელი სცენარისტი და მსახიობი ტრეისი ლეტსი შეასრულებს. გასული წლის ოქტომბერში ცნობილი გახდა, რომ ვაინშტაინს სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებენ. გვახსოვს სკანდალური საქმის მასალაც, რომელიც ერთდროულად გამოაქვეყნა ორმა წამყვანმა ამერიკულმა გამომცემლამ, The New York Times-მა და New Yorker-მაც და არაერთ გზის გაგვიხილავს ქალების ნარატივში სწორედ ეს თემა. ელვის პრესლის ერთადერთმა შვილმა, ლიზა მარია პრესლიმ, სასამართლოს მიმართა ის თავისი ყოფილი მენეჯერისგან $100 მილიონ ითხოვს. ლეგენდარული მუსიკოსის შვილი აცხადებს, რომ ყოფილი მენეჯერი მას ატყუებდა. ლიზა მას ელვის პრესლი ინტერპრაიზის ფონდის კრახსაც აბრალებს და პრესლის ქალიშვილის ვალების ოდენობა ამასობაში ამ დროისთვის $16 მილიონ შეადგენს. ის ირწმუნება, რომ მისი კუთვნილი ფონდის წილი სწორედ მენეჯერმა სიგელმა გაყიდა $100 მილიონ და ეს თანხა სხვა კომპანიაში Core Entertainment-ში ჩადო, რომელიც 2006 წელს გაკოტრდა. ამ გარემოებამ ლიზა პრესლი $24 მილიონი დანაკარგამდე მიიყვანა, როგორც ირკვევა აქვე. სიგელმა საპასუხო სარჩელით შეიტანა, მისი თქმით, ვარსკვლავის შვილს ფულის ფლანგვა ჩვევია და ფონდი პრესლი ინტერპრაიზისი 1977 წელს ლეგენდარული მომღერლის გარდაცვალების შემდეგ დაფუძნდა. ესეც აღნიშნოთ აქვე და შეგახსენებთ, აუცილებლად მივადევნებთ თვალს მოვლენების განვითარებას და მოგესმით ამოწურავ ინფორმაციას. კანდის პრემიერ-მინისტრი ჯასტინ ტრიუდო, რომელიც ინდოეთში ოფიციალური ვიზიტით ჩავიდა, ინდური ნაციონალური სამოსის გამო კრიტიკის ობიექტი გახდა. ტრიუდო, რომელიც შეხვედრებს ინდურ ნაციონალურ სამოსში მართავს, ბოლივუდში გამართულ შეხვედრაზე იმ სამოსით მივიდა, რომელსაც ინდურ ფილმებში ქორწილის დროს ატარებენ კაცები. შერვანი ინდოელი სიძეების სამოსია, ტრიუდოს მეუღლეს ყვავილებით მოხარგული სარი ეცვა და მისი შვილებიც ინდურ საქორწინო სამოსში იყვნენ გამოწყობილნი. აღსანიშნავია, რომ მასპინძლები მას პიჯაკებში გამოწყობილნი დახვდნენ. ტრიუდო ინდოეთში 7 დღიანი ოფიციალური ვიზიტით იმყოფება, რომელიც ორ ქვეყანას შორის ორმხრივი ურთიერთობის გაძლიერებას ისახავს მიზნად. ჯასტინ ტრიუდოს ვიზიტი ასევე დაგეგმილი აქვს აგრაში, აჰამაბადში, მუმბაისა და ასევე ამტრიცარში. 1922 წელს ალბერტ აინშტაინმა კურიერს ჩანაწერი აჩუქა. ეს ჩანაწერი $1.56 მილიონ გაიყიდა აუქციონზე იერუსალიმში. სხვა შორის საქმე იმაშია, რომ აინშტაინი იაპონიაში კითხულობდა ლექციებს, როცა მას ნობელის პრემია გადასცეს. როდესაც მეცნიერთან კურიერი მივიდა ნომერში და ეს ამბავი შეატყობინა, აინშტაინს ფული არ აღმოაჩნდა მისთვის ფეხის ქირის მისაცემად. ალბერტ აინშტაინმა წიგნაკში რაღაც დაწერა, ფურცელი ამოხრია, კურიერს გადასცა და უთხრა, რომ თუ ყველაფერი კარგად წავიდა და ეს ფურცელი ბევრად მეტი ეღირებოდა ვიდრე ფეხის ქირა. ფურცელზე გერმანულად წერია: მშვიდ და მოგრძალებულ ცხოვრებას, მეტი ბედნიერება მოაქვს ვიდრე წარმატების დევნას და მუდმივ ღელვას, რაც ამას ახლავს თან. ბედნიერების რეცეპტი აუქციონზე ამ კურიერის შვილიშვილმა გამოიტანა არაჩვეულებრივი ინფორმაცია, მე ვფიქრობ და ბევრისთვის მამოტივირებელიც. სახლი ფილმიდან Lady Bird ტურისტებისთვის დანიშნულების საყვარელ ადგილად იქცა. საკრამენტო ტურისტების ნაკლებობას არასდროს უჩიოდა, ვიცით, თუმცა გრეტა გერვიგის ოსკარის ნომინანტმა ფილმმა Lady Bird ყველაფერი კიდევ უფრო უკეთესობისკენ შეცვალა. ტურისტულმა სააგენტოებმა ერთ-ერთი სახლი, რომელიც ფილმში ჩანს, ტურისტებისთვის აუცილებლად სანახავი ადგილები
სცენების სიაში შეიყვანა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ამას რეჟისორი არ გაუხარებია, რადგან სახლის მეპატრონეების მიმართ თავს დამნაშავედ გრძნობს. Lady Bird-ის რეჟისორი გრეტა გერვიგი ოსკარის 90 წლიან ისტორიაში მეხუთე ქალი გახდა, რომელიც კინოაკადემიამ საუკეთესო რეჟისორი ქალის ნომინაციაზე წარადგინა. რა როლი აქვს კაცს გენდერულ თანასწორობაში? რამდენიმე წამში აქტუალურ თემაზე სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ ნარატივს და გველოდეთ. კრისტინ ლაგარდი, რომელიც მეხუთე პოზიციაზეა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე გავლენიან ქალთა სიაში, 2011 წელს დაინიშნა საერთაშორისო სავალუტო ფონდის გენერალურ დირექტორად. წარმოშობით ფრანგი კრისტინ ლაგარდი არამხოლოდ მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ლიდერია, არამედ იგი განსაკუთრებული მისაბაძი მაგალითია, როგორც უკვე შემდგარი, ასევე მომავალი ლიდერებისთვის. მართალია ლაგარდის კარიერა ერთნაირი წარმატებით ვითარდებოდა, კერძო და სახელმწიფო სექტორში, მაგრამ მის მიერ დაკავებული თანამდებობები ყოველთვის სტრესსა და დიდ წნეხთან იყო დაკავშირებული. კრისტინ ლაგარდი პირველი ქალია, რომელიც სათავეში ჩაუდგა 188 წევრ ქვეყნისგან შემდგარ ფინანსურ ორგანიზაციას. ასევე ის იყო საფრანგეთის ფინანსთა მინისტრი, სოფლის მეურნეობის მინისტრი და პირველი ქალი საერთაშორისო იურიდიული ფირმა Baker & McKenzie's 1999-2004 წლებში. 2004 წელს ლაგარდი გლობალური სტრატეგიული კომიტეტის პრეზიდენტი გახდა. მთელი თავისი კარიერის მანძილზე ლაგარდი ქალთა უფლებების დაუღალავი დამცველი იყო. კრისტიან ლაგარდი 2016 წელს ხელმეორედ აირჩიეს 5 წლის ვადით, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი. გენდერული სტერეოტიპებით სავსე გარემო და მცდელობა ჩვენთვის ბუნებრივი მისწრაფებების შეზღუდვისა. რა როლი აქვს კაცს გენდერულ თანასწორობაში და სპექტაკლი მშობელთა კრება დღევანდელი ნარატივის მიზანია. რეჟისორებთან მიხელ ჩარკვიანთან და დავით ხორბალაძესთან ერთად მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როდესაც მამაკაცები სტუმრობენ გადაცემას ქალების ნარატივი, ხშირად არ ხდება ეს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვან აქცენტებს და თემებს ვეხებით. უღრმესი მადლობა თქვენ ჩართულობისთვის გადაცემაში. მიხელ, დავიწყოთ თქვენით ღია სივრცის მეორე სპექტაკლი, როგორც ვიცი, ღია სივრცეზე ცალკე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სივრცეა, რომელიც შესახებაც სულ ახლახანს გავიგე. მშობელთა კრება სპექტაკლი და აქტუალური თემატიკა. რატომ გადაწყვიტეთ სათქმელის მაყურებლობამდე მიტანა სწორედ ამ მიმართულებით? მოგესალმებით პირველ რიგში. მშობელთა კრება ნამდვილად მეორე სპექტაკლია ღია სივრცისთვის და ის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კვლევა იყო, იმიტომ რომ ყველაფერი დგას რეალურ ამბებზე, სპექტაკლი დოკუმენტურია, შესაბამისად ჩვენ ვეხებოდით იმდენად რეალურ და ნამდვილ ამბებს, იმდენად არა გამოგონილს, ასე ვთქვათ, არა თეატრალურ მასალას, რომ ძალიან რთული იყო ეს პროცესი, იმიტომ რომ ძალიან მტკივნეულ ამბებს ვიხსენებდით რეპეტიციაზე, ამავდროულად ვიწერდით ინტერვიუებს ქუჩაში, იმის შესახებ, როგორი უნდა იყოს ნამდვილი ქართველი მამაკაცი და მივიღეთ ტექსტი, რომელმაც მოგცა რაღაცნაირი ფიძგი და ინსპირაცია. რომელმაც მოგცა გენდერული სტერეოტიპების, აი რაღაცა მახინჯის სტერეოტიპების მთელი დიდი რაღაცა ესეთი ბაზა, გულისხმობ რას, ჩვენ არ გვქონდა იდეაში ეს, რომ როცა ჩვენ ვიწყებდით მუშაობა სპექტაკლზე, ჩვენ ვიცოდით, რომ გვინდოდა ოჯახზე გველაპარაკა, გვინდოდა რომ გვესაუბრა იმ პრობლემებზე და სტერეოტიპებზე, რომლებიც ადამიანებს, როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს ნორმალურად არსებობაში ხელს უშლიან, მაგრამ მთავარი პრობლემა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა სპექტაკლში დგას ზუსტად გენდერული უთანასწორობა, გენდერული სტერეოტიპები, რომლებსაც საზოგადოება რაღაცნაირად თავიდანვე გვთავაზობს, რაც ამსაც გაცნობიერებულად ვიწყებთ ცხოვრებას და იქამდეც ალბათ და გადაწყვეტეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბროთ ამაზე, დავიწყოთ დიალოგი ამის შესახებ. დიდი ხანი მიმდინარეობდა პროცესი სპექტაკლზე მუშაობის. შვიდი მიდიოდა რეპეტიციები, ძალიან გრძელი პროცესი იყო. სახელმწიფო ჩართულობა დიდია? დიდია ძალიან, იმიტომ რომ ისინი თავიანთ ამბებს ყვებიან უმეტესად თავიანთი ბავშვობიდან და ასევე თვითონ წერდნენ კიდეც ტექსტს, მე და დათო უბრალოდ რედაქტირებას ვაკეთებდით, რაღაცნაირად საერთო პროცესი იყო, ანუ ერთად გუნდური პრინციპით მუშაობის პროცესი. და სპექტაკლმა წარმატებაც მოიპოვა, ჩვენ მქონდა ინფორმაცია ქალების ნარატივში, რამდენიმე დღის წინ, აუცილებლად უნდა გკითხოთ დავით სპექტაკლის შესახებ, რომელიც უკვე ირანში წაიღეთ, აკრძალობით სავსე ქვეყანაში. როგორ შეხვდნენ, როგორი გამოხმაურება მოყვა საზოგადოების მხრიდან და თვითონ უკვე თეატრალური საზოგადოების მხრიდან, სადაც ვიცით, რომ მსახიობებსაც გარკვეულწილად აქვს რაღაც აკრძალვები.
ხო, თავიდან მარტივი გადაწყვეტილება არ იყო, რომ ირანში წაგვეღო, იმიტომ რომ მათგან მოგვივიდა რაღაც მითითებები, რაც უნდა შეგვეცვალა სპექტაკლში. ქალებს უნდა ქონოდათ თმა დაფარული, კანი არ უნდა უჩანდეთ. ჰიჯაბებით უნდა წამოსულიყავთ. ასე იყო ნამდვილად? არა. კოსტიუმები ჩვეულებრივად ეცმოდათ, უბრალოდ სხეულის რაღაც ნაწილები არ უნდა უჩანდეთ, თმა არ უნდა უჩანდეთ და არ უნდა შეეხონ ერთმანეთს, ასევე არ შეიძლება ბუნებრივად იცვლება კოსტიუმიც. ასეთი აკრძალვებით. ხო, ძალიან ბევრი რამე შევცვალეთ, თუმცა იმდენად მნიშვნელოვანია მაინც ზუსტადაც ეგეთ ქვეყანაში ილაპარაკო ესეთ საკითხებზე, გენდერულ პრობლემებზე, თანასწორობაზე და ხმამაღლა თქვას ქალმა თავისი სათქმელი, რომ მაინც გადავწყვიტეთ, რომ წავსულიყავით და საბოლოოდ მგონია, რომ რაღაც ეს დიალოგი მაყურებელთან შედგა, იმიტომ რომ რაღაც გრძნობდით ამ ინტერესს მათი მხრიდან, 5 ჯერ ვითამაშეთ და მაყურებელი სული იყო. ანშლაგით ჩაიარა, კი, წარმატებაზე ვისაუბრეთ უკვე სწორედ ამაზე მქონდა საუბარი. მორიგი საგასტროლო განრიგი როგორ ვითარდება? ისევ მსგავს ქვეყნებში აპირებთ სწორედ ამ სათქმელის მიტანას, თუ სხვა ქვეყნებთან გვაქვთ მოლაპარაკება? ამჯერად უკვე გვაქვს ლიტვასთან მოლაპარაკება და შემდეგ უკვე ოქტომბერში ფრანკფურტში. მიხეილ, ქართული პრემიერა როდის შედგა და საქართველოში როგორი გამოხმაურება მოყვა? ქართული პრემიერა შედგა ფესტივალზე, თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ფარგლებში, სადაც ვაჩვენეთ სპექტაკლი მხოლოდ უცხოელი პროდიუსერებისთვის, იმიტომ რომ ჩვენი სივრცე მაშინ ვერ დამთავრდა და ამიტომ საჭირო გახდა რომ სადმე გვეთამაშა სპექტაკლი და ვითამაშეთ ძველ სახლში, რომის ქუჩაზე, იმიტომ რომ ის იქაურობა ძალიან ავთენტურია ტექსტთან, ამბებთან, რასაც ყვებით და ნუ ძალიან კარგი გამოვიდა ერთ-ერთი ესეთი რაც აღნიშნავენ ხოლმე დავუშვათ გერმანულ სტატიებში, ყოველწარი ეს რომ საოცარი სივრცე იყო, მართლა ძალიან ლამაზი სახლი იყო, უბრალოდ იქ თამაში მე ვეღარ მოხერხდა, ვითამაშეთ სპექტაკლი ვერტიგოში, ეს არტ მენეჯმენტის სკოლა, ორჯერ ვითამაშეთ დეკემბერში და რაღაცა არ ვიცი, ყველაზე მეტად ჩემთვის რაც ღირებული იყო და რაც ყველაზე მეტად მომეწონა პრემიერის მერე ადამიანებს უნდათ რომ ესაუბრათ ჩვენთან ამაზე და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველას პრობლემას გონია რომ პირველ რიგში საჭირო რომ დაიწყოს საუბარი ვთქვათ გენდერულ უთანასწორობაზე, იმიტომ რომ ეს დააფიქსირებს პრობლემებს და როცა პრობლემა დაფიქსირებულია, წარმოდგენა მაინც გვაქვს როგორ შეიძლება რომ ამ პრობლემებს ვერ მიხეილ, თავად თუ გაგიცდიათ გენდერული უთანასწორობის შეგრძნება გარემოში თუნდაც, რადგან პრობლემა ისეთივე ჩაგვრელია ქალისთვის, როგორც კაცისთვის მეთანხმებით. კი, ნუ იცით რა არის ჩვენ ქვეყანა ვართ, სადაც ძალიან ბევრ ქვეყანაში, მაგრამ ჩვენთან ბიჭებს განსაკუთრებით ასწავლიან, რომ არასდროს არ ტირიან მაგალითად, სულ ცოტა და შესაბამისად ძალიან მცირე ბავშვობიდან მოყოლებული კაცები არიან გენდერული ნიშნით დისკრიმინირებულები, ამავდროულად საზოგადოება როგორც მამაკაცს გაკისრებს უამრავ რაღაცა სტერეოტიპულ ღირსებას, რომელიც აუცილებლად უნდა გქონდეს და აკმაყოფილებდე, ხოლო წინააღმდეგ შემთხვევაში კაცი არ ხარ და საკუთარ სქესს ვერ ამართლებს, შესაბამისად დისკრიმინაცია გენდერული ნიშნით მამაკაცებზეც ოღონდ იცით კონკრეტულად იცით პრობლემა რომ უბრალოდ რაღაცნაირად არ ფიქსირდება ეს როგორც პრობლემა მამაკაცების დისკრიმინაცია რაღაცნაირად არ არის ამაზე საუბარი და ზუსტად მგონია რომ ქალებზე ძალადობასაც იწვევს ეს. რა არის ამის მიზეზი, რომ სწორედ კაცების მიმართულებით არ ფიქსირდება? არა, ალბათ იმიტომ რომ რაღაცა ნორმაა ეს, რომ კაცი უნდა იყოს რაღაცა საქართველოში ზოგადად. მსოფლიოში, მაგრამ ჩვენთან ძალიან ისე ფუნდამენტური პრობლემაა ეს რა, რომ მამაკაც უნდა გქონდეს რაღაცა რკინის გამძლეობა, რომელსაც ვერაფერმა ვერ უნდა აჯობოს ვერასდროს. ხო, შესაბამისად, ჩვენ მგონია რომ კაცს თუ ჩაგრავენ, მან უფლებებზე კი არ უნდა ilaparako's, იქით უნდა დაჩაგროს. რომ იმაზე მაგარი გამოვიდეს თვითონ და ამიტომაც არ ფიქსირდება პრობლემა და შესაბამისად კი ბატონო, როგორი უნდა იყოს გარემო იმისთვის, რომ ბუნებრივი მისწრაფებების შეზღუდვა არ მოხდეს? დავით, ძალიან საინტერესოდ დასვა მიხეილმა აქცენტი, თუმცა ასე ძალიან რთულია საუბარი. მაინც პირველი ნაბიჯები საიდან უნდა გადაიდგას თქვენი გადმოსახედიდან, როგორც ავტორი, სწორედ იმ მნიშვნელოვანი სპექტაკლისა, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ. პირველი ნაბიჯი ალბათ ეგ არის, ეწეღან მიშამას თქვა, რომ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ და უნდა ვთქვათ, რომ ეს პრობლემაა პირველ რიგში ალბათ. და ამის შემდეგ ალბათ რაღაც ზრები დაიწყება. ძალიან რთულია რომ შეიცვალოს ამდენი საუკუნეების განმავლობაში ადამიანში ეს გამჯდარი სტერეოტიპები, მაგრამ თუ ამას დავიწყებთ ლაპარაკს
და ჩვენი მცდელობა იქნება მძაფრი და აქტიური. ხო და აქტიური მაშინ რაც აუცილებლად უკვე დღევანდელ გადაცემაში ფიქსირდება, ძალიან სწორ ნაბიჯებს დგამთ. რა იქნება მორიგი სპექტაკლი? მიხეილ, ერთობლივი ნამუშევარი იქნება, ალბათ როგორც ხვდები, არა, ამჯერად ცალ-ცალკე სხვადასხვა თემაზე, რაც ბევრი მით უკეთესი. რაღაც ანუ ჯერჯერობით არ ვიცით, გეგმავთ რეპერტუარს, ჩვენი სივრცე ნელ-ნელა უახლოვდება თავისი სარემონტო სამუშაოების დასასრულს, შესაბამისად ალბათ ძალიან დიდი ხანით აღარ დაგვიანდება ჩვენი გახსნა, რომელსაც უკვე ამდენი ხანია ველოდებით. შესაბამისად ამ ზაფხულში დავიწყებთ ახალი სპექტაკლების კეთებას იმისთვის, რომ ახალ სეზონს ახალი რეპერტუარით შევხვდეთ. თუმცა ეს ყველაფერი ჯერ რაღაცნაირად დაგეგმვის პროცესშია და ამიტომაც ჯერ ასე ვთქვათ გეგმავთ რეპერტუარს. სად გეგმავთ ამ რეპერტუარს? სწორედ ეს მაინტერესებს, ღია სივრცე ძალიან საინტერესო პლატფორმას გვთავაზობს. დავით, რას ემსახურება ღია სივრცე და რას მოემსახურება სამომავლოდ, როდესაც უკვე როგორც მიხეილმა აღნიშნა, სარემონტო სამუშაოები დამთავრდება? ღია სივრცე ემსახურება იმას, რომ სხვადასხვა ხელოვნების სხვადასხვა მიმართულების ადამიანები შეხვდნენ ერთმანეთს, შექმნან ახალი პროდუქტი და უკავშირდნენ ერთმანეთს რაღაც ახალი ერთგვარი ხაბივით არის, ხო? ეს არ ეხება მხოლოდ სპექტაკლებს. არა, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი მიმართულებაა თეატრი, თორე ისე მუსიკის მიმართულებითაც მუშაობთ, რაღაც ვიზუალური ხელოვნების და ასე შემდეგ. და ეს არის ზუსტად მიზანი, რომ ეს სხვადასხვა მიმართულებები გადაეკვეთონ, შეხვდნენ ადამიანები ერთმანეთს, შექმნან ახალი ჯგუფები და ასე შემდეგ. ნიჭის გაერთიანება მოხდება, როგორც ვატყობ ღია სივრცეში. მე არაერთხელ ვიქნები თქვენი სტუმარი და არაერთხელ ვიქნებით თქვენც ჩვენი სტუმრები. ძალიან დიდი იმედი მაქვს, თუ კომფორტულად იგრძენით თავი, ძალიან საინტერესო აქცენტებს აკეთებთ, საინტერესო სამომავლო გეგმები გაქვთ, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავ მე პირადად. უღმესი მადლობა მოგბრძანებისთვის და მნიშვნელოვანი საუბრისთვის. რეჟისორები მიხეილ ჩარკვიანი და დავით ხორბალაძე სტუმრობდნენ გადაცემას. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11-ზე ცხადია მორიგი აქტუალური თემებით. ის გადამრჩენია გისურვოთ საინტერესო კვირის დასაწყისი ორშაბათი დღე წარმატებებით დახუნძლული ბედნიერად.